მეგობრებო, მოგესალმებით. საჯარო გაშლა იქნება იმ მსმენელისთვის, ვისაც ახლა ცხოვრებაში რთული და მძიმე პერიოდი აქვს. ნებისმიერი მიზეზით გამოწვეული არ აქვს მნიშვნელობა. თუ ახლა თქვენს სულში სიმძიმეა და გულში ტკივილია, შემოუერთდით ამ საჯარო გაშლას და ერთად ვნახოთ, როგორ უნდა გადალახოთ ეს მძიმე და რთული პერიოდი. პირველი არკანი ჩვენ გვაჩვენებს მიზეზს. რეალურ მიზეზს, თუ რა არის თქვენი ცუდად ყოფნის მიზეზი. და შემდგომ უკვე განარჩენს აუცილებლად შევაფასებთ. მაშა სადამე, მადლობა არხის გამოწერისთვის, მადლობა კომენტარებისთვის. მე ყველა თქვენგანის კომენტარს ვკითხულობ. ვაქცევ ყურადღებას. კარგად იცით, რომ ჩემთვის YouTube არხი ძალიან მნიშვნელოვანია და სულ რაღაც რამოდენიმე თვეა ესე ინტენსიურად ჩავერთე, უფრო მეტად ჩემი საჯარო გაშლებით. რადგან მინდა რომ YouTube არხიც ისეთივე აქტუალური იყოს, როგორც Facebook გვერდი. და ასე რომ თქვენი აქტიურობა ამ შემთხვევაში ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მადლობა ამისთვის, რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ეს არის ჩემთვის ენერგია, ეს არის ჩემთვის мотивация, ხო რომ მეტი სურვილი გამიჩნდეს თქვენთან კომუნიკაციის, საჯარო გაშლების და საერთოდ ნებისმიერი ურთიერთობა ყოველთვის უფრო მეტად კომფორტულია, დაბალანსებულია, როდესაც ის არის ორმხრივი. ვარიანტი პირველი, თქვენი ცუდად ყოფნის რეალური მიზეზი. ვარიანტი მეორე, თქვენი ცუდად ყოფნის რეალური მიზეზი. ორი ვარიანტი გქონდეს. არ მინდა მეტი. ორი ვარიანტი და ესეთი სიღრმისეული. ძალიან კარგი, ამოვირჩიოთ მინერალები. პირველი მინერალი მთისბროლი, მეორე მინერალი ავანტიურინი. კარგად დააკვირდით ახლა ორივე ვარიანტს, კითხეთ სამყაროს არკანებს. როგორ გამოვიდე ამ რთული სულიერი და ემოციური მდგომარეობიდან, ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს მსმენელს, რომ YouTube არხი, ისევე როგორც Facebook გვერდი მზის ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაციულად აზიარებს საჯარო გაშლებით ურთიერთობის ფორმატს მსმენელთან. მხოლოდ ტაროლოგიური პროგნოზებით შემოვიფარგლები, ხოლო სხვა დანარჩენი პრაქტიკული სამუშაო და კიდევ უამრავი საინტერესო პროცესები დახურულ ჯგუფში. პრინციპში, ჩემთან გვერდზე ნინო ლეჟავაზე თუ შემოხვალთ, პირველივე ვიდეო შეგხვდება, თოღონდ გულისხმობ ნინო ლეჟავას ჩემს ყოველდღიურ Facebook-ს. ასევე მზის ადამიანის გვერდზე ცდევს, პრინციპში, ჩემი დახურული ჯგუფის მზის კარის მუშაობის რითმიკა, როგორ ვმუშაობთ, რაზე ვმუშაობთ, რა არის კონკრეტულად ჩემი დახურული ჯგუფის მაგიური მიმართულება, რას განვიხილავთ, რაზე ვაკეთებთ აქცენტებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ არის მხოლოდ თეორია, რა თქმა უნდა, თეორია, პრაქტიკა აბსოლუტურად თანაფარდობითია და ყველაფერს ეთმობა დრო, რა თქმა უნდა. ყველაფერს ის, რაც წლობით ჯერ ჩემი თავისთვის მიგროვებია და შემდგომ უკვე გამიზიარებია ჩემი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის. ასე რომ, ვისაც ჯგუფში გაწევრიანება გინდათ, შეგიძლიათ გამოგზავნოთ მოთხოვნა, დაელოდოთ ადმინისტრატორების უკუპასუხს, გაესაუბროთ, გასცეთ ჯგუფის კითხვას პასუხი და დააფიქსიროთ თქვენი ჯგუფში ყოფნის სურვილი. ხო, ჩემი საჯარო გაშლების განსაკუთრებულ მოყვარულებს კი გეტყვით, რომ დახურულ ჯგუფში ზიარდება ისეთი საჯარო გაშლები, რომლებიც არც YouTube არხზე, არც Facebook არხზე არ არის. და მოკლედ ყველაფერი საავტორო იქ არის თავმოყრილი.
ახლა კი ვნახოთ თქვენი ცუდად ყოფნის რეალური მიზეზი, პირველი ვარიანტი. რა არის თქვენი ცუდად ყოფნის რეალური მიზეზი, ხო? როდესაც სულში სიმძიმეა და არ გაქვთ ამ ყველაფერზე პასუხი. ცუდად ყოფნის მიზეზი არის ის, რომ ძალიან ბევრი ენერგია გაქვთ დაკარგული. ძალიან. იცით, გახსოვთ თქვენი თავი, როგორი ხართ ენერგიული, როგორი ხართ პოზიტიური, როგორი ხართ მაშინ, როცა რესურსში ხართ და ხედავთ პრინციპში თქვენს თავს ასეც მომავალში. უბრალოდ რთული პერიოდი გამომდინარეობს იქიდან, რომ ახლა შესაძლოა არ გრძნობდეთ ამ რესურსს, ენერგიისგან გრძნობდეთ, რომ დაცლილი ხართ, ასევე ფიქრები, აზრები შეიძლება, შიშები შეიძლება, შიშებს მიქონდეს თქვენი ბევრი ენერგია, შფოთვას მიქონდეს თქვენი ბევრი ენერგია. და მოდით ვნახოთ, რასთან არის ეს თქვენი შიშები, შფოთვები და ენერგეტიკული კრიზისი. რამ გამოიწვია ეს არკანი? ძალიან უმოძრაოდ ხართ, იცით? ანუ ვგულისხმობ იმას, რომ თქვენი რეალური დინამიკა გაქვთ დავიწყებული, რაც ნიშნავს იმას, რომ დიდი ალბათობით უფრო მეტად საქმეს და დროს და ენერგიას უთმობთ ყველას და ყველაფერს საკუთარი თავის გარდა და აღარ გრჩებათ დრო იმისთვის, რომ შეიმეცნოთ, გააკეთოთ ის, რაც თქვენ გსიამოვნებთ, ის სიამოვნოთ ამ პროცესით, რაც თქვენია, რაც თქვენ განიჭებთ და გაძლევთ ენერგიას და თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც იღებს ენერგიას მაშინ, როდესაც რაღაც ახალს ეხება. შემეცნებითი მუდმივი სტუდენტი ხართ, რომელიც მზად არის, რომ შეიცნოს სამყარო, შეიგრძნოს საკუთარ თავში გავლით, ეს გაძლევთ თქვენ ენერგიას და აქ მაჩვენებს, რომ ხო, კიდე სხვათა შორის თქვენი უენერგიობის მიზეზი, რატომაც გახვედით შვიდიანების ხმლებში, შეიძლება ასევე იყოს ზემოთხსენებული ქაოტური ენერგია, როდესაც თქვენი ენერგიები არ არის ერთ წერტილში მოქცეული, როდესაც ძალიან ქაოსურად ანაწილებთ თქვენს ენერგიას. ანუ თითქოს ცოტა მოგემატათ ენერგია, მომენტალურად დააბინმასქანით, დაარიგეთ. მოგემატათ ენერგია, დაარიგეთ. ყველას არ ეხება, მაგრამ შეიძლება ახლა ესეთი საკმაოდ ბევრი ენერგია მიქონდეს თქვენს პატარა ბავშვს. ანუ ვინმე პარს, რომელიც ფიგურული არკანია და შეიძლება იყოს ახალგაზრდა საყვარელი, რომელიც შეყვარებული. არასტაბილური პარტნიორი, ესეთ რამე შესაძლებელია. ხო, როგორ მიაქვს ენერგია ამ პარს კვერთხებისას, როგორ მიაქვს ენერგია, ვნახოთ და უფრო გასაგები გახდება, როგორ მიაქვს თქვენგან ენერგია. როგორ მიაქვს, რა ფორმით მიაქვს თქვენგან ენერგია. დიდი ალბათობით ეს არის ოჯახი. მე ვხედავ აქ მოფუსფუსი ადამიანს, რომელიც ფიგაროა, ხო, ოჯახში. ფიგაროა ოჯახში. მე არ ვამბობ, რომ შვიდიანების კვერთხები. ხო, ზედმეტად ბევრი. არ არის ბალანსი დაცული რა შეიცით საქმეში. ანუ ნაკლებს აკეთებს სხვა ადამიანი, ნაკლებად არიან ჩართული სხვა ადამიანები. ან შესაძლოა თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ძალიან მგავხართ ხასიათებით და ისე ჭურჭელს ვერავინ ვერ დაარეცხავს, როგორც მე შემიძლია დავრეცხო. ისე სახს ვერავინ ვერ მოაწესრიგებს, როგორც მე შემიძლია ეს მოვაწესრიგო, ხო? ხო? მაგრამ ჩემთვის ეს ნამდვილად სასიამოვნო პროცესია, მაგრამ თუ ეს ვთქვათ, არ გსიამოვნებთ და ეს რაღაც ისეთი ვალდებულების ფორმა, რომელიც მხოლოდ თქვენგან დაღლას, თქვენი მხრიდან დაღლას იწვევს, ხო? რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ეს არ არის სასიამოვნო, იმიტომ რომ აქ მაჩვენებს, რომ ძალიან ბევრი ენერგია მიდის ზუსტად ამ მიმართულებით.
ძალიან ბევრი ქაოტური ენერგია, რომელიც ნაწილდება ნაკლებად თქვათ საყვარელ საქმეზე, გრჩებათ დრო საფიქრელად, ენერგიის აღსადგენად, მთელი თქვენი ენერგია მიდის ამ მიმართულებით და ზუსტად ამიტომ ხართ დაცარიელებული ენერგეტიკულად, ხო? ყველაზე დიდი და მთავარი მიზეზი რა არის თქვენი კრიზისისა ახლა? როდესაც ხო სული რო ტირის და გულს რომ სტკივა, მთავარი მიზეზი რა არის? ხუთიანობის ხო ნახეთ მთები ოჯახური კონფლიქტები შეიძლება იყოს. ოჯახის წევრები ვერ უგებდეთ ერთმანეთს. სხვადასხვა აზრები იყოს, სხვადასხვა პოზიციები იყოს, რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანები ვერ თანხმდებიან და ყოველთვის ვიღაცა საბოტაჟში მიდის და ვიღაცა ყოველთვის თავის პოზიციას გასტანს ბოლომდე, რაც რა თქმა უნდა ძალიან შრომატევადი და ძალიან ბევრი ენერგია მიაქვს ხომ ამ ყველაფერს. სირთულეები, ფინანსური სირთულე შეიძლება იყოს ოჯახში ასევე, ხო, ესეც ნამდვილად ნაკლებ ჰარმონიულს ხდის ოჯახის წევრებს შორის ურთიერთობას, მაგრამ ძალიან ინტენსიურად ამოდის ოჯახური არკანი, ოჯახური ენერგიები, ქაოსი და ასევე ამ ქაოსშია ის კონფლიქტები, რომლებიც საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი ენერგიის გამტანი ხდება თქვენი ორგანიზმიდან, თქვენი სხეულიდან, თქვენი ენერგეტიკიდან, ხო? გასაგებია. და როგორ უნდა აღედგინოთ ეს კრიზისი, როგორ უნდა დაასრულოთ? მე კი ვიცი როგორ უნდა დაასრულოთ, მაგრამ მოდით. ხუთოსნის კომპლექს და გადამრჩენლის კომპლექს საკმაოდ რთულად აგდებენ ადამიანები, იმიტომ რომ ეს ორი კომპლექსი, გადამრჩენლის და ხუთოსნის სინდრომი, ეს ძალიან რთულად გადასაგდები ჩვევა, იცით რატომ? იმიტომ რომ თქვენ ღრმად გჯერათ, რომ თუ კი სხვანაირად მოიქცევით, ან დანაშაულის გრძნობა გექნებათ, ან უბრალოდ თქვენ ეს გჭირდებათ, იმიტომ რომ თქვენს ქვეცნობიერს სხვანაირი ურთიერთობა არ შეუძლია და სხვანაირად თავს ცოცხლად და მნიშვნელოვნად არ გრძნობს. კი. მე დაუკვირდით რას გეუბნებით. როგორ უნდა დაძლიოთ ეს კრიზისი? სამარკანში ვნახოთ. მინდა რომ ზედ გადავადო არკანებს, რაც დავდე. როგორ უნდა დაძლიოთ ეს კრიზისი? არკანის შეყვარებულები. არკანი კოშკი. საინტერესოა. როგორ უნდა დაძლიოთ ეს კრიზისი? რო გითხრათ ახლა რომ თქვენ სირგვლივ ადამიანებთან გაარკვიეთ და გაათანაბრეთ და დააბალანსეთ ვალდებულებები, რომლებიც ყველა უმეტესად თქვენს თავზე გაქვთ თქვა აღებული, იმიტომ რომ ორიანების პენტაკლები პრინციპში ამას მიუთითებს. ასევე პარტნიორულ ურთიერთობების რეკონსტრუქციას ითხოვს აქ სამყარო. იმიტომ რომ ნახეთ, თქვენ გაქვთ შეგრძნება, რომ ჩვენ ორნი ვართ. ანუ თქვენ არ გაქვთ შეგრძნება, რომ მე ცალკე ადამიანი, ინდივიდი ვარ, ჩემი გრძნობებით, ჩემი ემოციებით, ჩემი სურვილებით და თქვენ გეუბნებიან, რომ არკანი შეყვარებულები უნდა გატყდეს შუაზე, ანუ უნდა გაიაროს კოშკი, ანუ უნდა გადახვიდეთ იმპერატორი ქალის ენერგიებში და რას ნიშნავს ეს? საკუთარი მე და საკუთარი თავი უნდა დაიბრუნოთ და უნდა სეპარირდეთ. ჭიპლარი უნდა გადაჭრათ. იმ ოჯახის წევრებთან, მე არ გეუბნებით, რომ დატოვოთ ურთიერთობა, მე არ გეუბნებით, გარკვეულ სიტუაციებში, რა თქმა უნდა, თუ ხედავ ამის საჭიროებას
ვაჟღერებ ხოლმე მე არ ვამბობ იმას რომ ადამიანები ჩვენ რაღაცნაირად იმიტომ გვესმის ეს რომ აი ფეხებზე ხომ არ დავიკიდებ ხო ორი უკიდურესობა ან უნდა გადავყვეთ და გადავფიჩინდეთ ან უნდა დავიკიდოთ ფეხებზე და ბალანსი რა არის და შუა წერტილის მოძებნა რა არის ეს ყველაზე ნაკლებად გვინდა ხოლმე ხანდახან რომ დავინახოთ ხომ ამიტომ თქვენ გეუბნებიან რომ სეპარირდით თქვენი სივრცე იქონიეთ თქვენი რეალობა იქონიეთ თქვენი სამყარო იქონიეთ თქვენი ურთიერთობების კონტური იქონიეთ ზოგადად კონტური გჭირდებათ არ გაქვთ ეს კონტური ურთიერთობებში და პირველ რიგში ეს კონტური უნდა გატეხოთ თქვენსა და თქვენს შემოხაზოთ თქვენსა და თქვენს პარტნიორს შორის გამიგეთ ხო მით უმეტეს თუ მე ახლა ვუყურებ ქალს რომელიც ყველას დედიკოა მათ შორის საკუთარი მეუღლესაც და მამაჩკა და როლები აქვთ ოჯახში არეული ხო ეს ცალკე ტრაგედია როდესაც კაცი თავის ფუნქციას არ ასრულებს და ნუ ქართველი ქალი რის ქართველი ქალია რომ ყველაფერი საკუთარ თავზე არ აიღოს ხო და თან ყველაფერთან ერთად მამაკაცის მინიმალური ჩართულობა საქმენი საგმირონიად დაინახოს ხო აი რა ქნას ახლა ხელფასის ნახევარს ხომ მაძლევს ის რომ ბავშვებს ამდენი დრო უნდათ ის რომ ბავშვებს თქო სიტყვაზე ბევრი ენერგია სჭირდებათ ის რომ ფაქტიურად თქვენი ცხოვრების უდიდეს ნაწილს შვილებს უძღვნით ხო სიტყვაზე ვამბობ ეს არ არის დასაფასებელი და იმ ნახევარ ხელფასში უნდა გამოიქვიტოს ხო ანუ ასე ვფიქრობთ ხო არ არის ეს სწორი ფიქრები არ არის ეს სწორი ფიქრები გვირგვინი არ შემოადგათ ადამიანს რომელიც ამას არ იმსახურებს ვინც არ უნდა იყოს ის აი ეს არის ჩემო ძვირფასებო პასუხი თუ როგორ უნდა გამოხვიდეთ ამ კრიზისიდან და ბალანსი გაქვთ ასაღები და დასაცავი მე აქ ვერაფერს supernatural-ს ვერ ვნახულობ აქ სუპერ რაღაც მაგიურს და მისტიურს ბალანსი გაქვთ დარღვეული მორჩა და დამთავრდა და აღებულ პასუხისგებლობებზე თქვენ თვითონვე ბრაზდებით და განმეორდები რეკონსტრუქცია არის საჭირო აუცილებლად გამოეყეთ და თქვენი საკუთარი თავი და საკუთარი მე საკუთარი ინდივიდი გამოყავით რა ამ ყველაფრიდან ორგანიზმიდან გამოყავით სეპარირდით ჭიპლარი გადაჭერით და საკუთარ თავს ნუ თქვიფავთ და საკუთარ თავს ნუ ივიწყებთ და ნუ კარგავთ პირველი ვარიანტი და აღარც პროტესტები და აღარც ესეთი საჯარო გაშლების მოსმენა აღარ მოგიწევთ. დაგემშვიდობებით პირველი ვარიანტი. ველოდებით თქვენგან უკვე პასუხს, რაც ყოველთვის ჩემთვის საინტერესოა. და მოხდა გადავედით მეორე ვარიანტზე, ხო? მეორე ვარიანტი, მოდით ვნახოთ თქვენი ცუდი მძიმე პერიოდის მიზეზი რა არის? რის წინაშეც ახლა თქვენ დგახართ, ხო? რა არის ამის რეალური მიზეზი? ავანტიურენი რა არის ამის რეალური მიზეზი? ნუ ფიქრობ, რომ უკვე ნელ-ნელა პრინციპში ეს კატაკლიზმები უკვე გადაიტანეთ და მე-14 არკანში ხართ. ნუ თუ კრიზისად მე-14 არკანს აღვიქვამთ, შეიძლება იყოს ის რომ ძალიან გეშინიათ სტაბილურობის დაკარგვის და ძალიან გეშინიათ წონასწორობის დაკარგვის, მაგრამ მე მაინც უფრო ვფიქრობ, რომ ეს არის გამოწვეული რთული პერიოდის ნაწილში, რომელიც ახლო წარსულში გადაიარეთ და ეხლა ნელ-ნელა ბალანს პოულობთ. შეიძლება ენერგეტიკულად იყოთ მე-14 არკანში, მაგრამ სხეულებრივ დონეზე ჯერ ამას ვერ გრძნობთ. მაგრამ მოდით ვნახოთ მე-14 არკანი რას გულისხმობს ამ შემთხვევაში, ხო? რას გულისხმობს მე-14 არკანი? კრიზისის ნაწილში, თქვენ შემთხვევაში რას გულისხმობს? ათიანების ოჯახს, ათიანების ქვებს, ანუ ათიანების პენტაკლებს, ათიანების ოჯახს. ოჯახის არკანია, ათიანების ხმლები, ოჯახთან დაკავშირებული რაღაცა ძალიან რთული პერიოდი გაქვთ გადატანილი, ოჯახის წევრი, რა ვიცი, შარშია, ცუდად არის, პრობლემა აქვს, ვალებია. რას ეხება ეს ათიანების ხმლები? რა მოხდა ოჯახში მაჩვენე? რა მოხდა ოჯახში? განდეგილი. რა მოხდა ოჯახში?
ნუ ფაქტი ერთია, რომ ხა გასაჯერო გაშლა და ძალიან ბევრი ვარიანტების ჩამოთვლა მიწევს, მაგრამ ფაქტი ერთი არის, რომ ოჯახში ხართ, მაგრამ თავს არ გრძნობთ ოჯახში. არ ვიცი როგორ აგიხსნათ ეს, როდესაც ოჯახში ხართ, მაგრამ სასტუმროს პრინციპით ცხოვრობთ, დიდი ალბათობით, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ოჯახში ცხოვრობთ, ან უშუალოდ შესაძლებელია ოჯახის წევრების პრობლემებს ძალიან ინტენსიურად იხებდეთ, მაგრამ მიზეზი ერთია, თქვენ გაქვთ ესეთი შეგრძნება, რომ არ არის არანაირი მხარდაჭერა და თან არ ვიცით საწავიდეთ, ხომ? არ ვიცით საით ვიმოძრაოთ, გასაგებია. გასაგებია. ყველა დარტყმის აღება საკუთარ თავზე გიწევთ. გასაგებია. კარგით. გასაგებია. ყველაზე მთავარი მიზეზი მითხარი რა არის თქვენი კრიზისის, სულიერი კრიზისის ყველაზე მთავარი მიზეზი რა არის? ოთხიანების კვერთხი, ნუ სტაბილურობისკენ მივდივართ ისე. ხვლების მეფე, არკანის სულელი, რა იყო ვინმე თამაში წააგო, ფული, სიტყვაც. თუ ვინმე ხვლების მეფის გამო რაღაც ჩარში ამოყავით თავია. თამაში ფული წააგო, რა ვიცი, არასწორად გაანაწილა რესურსები, სულელურად მოიქცა, არ იფიქრა რას აკეთებდა, რა მხრივ შექმნა ეს ხმლების მეფემ ეს დისკომფორტი, რა მხრივ შექმნა შვიდიანების ზეწოლა გაქვთ ძალიან, რა მხრივ არის ზეწოლა? რა მხრივ არის ზეწოლა მაჩვენე? თქვენს ემოციებზე მანიპულირებს ძალიან, ლიარვაა ეს კაცი, ლიარვაა ეს კაცი. კაცი არის ლიარვულ ენერგიებშია, შეიძლება სვავდეს. ნუ მოკლედ მის შეიძლება უბრალოდ ნარცის ფსიქოპატი მოძალადე იყოს, ხო? რომელიც არ გაძლევთ ამოსუნთქვის საშუალებას. გარშემორტყმული ხართ ამ ადამიანით. გამიგეთ ხომ? და თან იცავთ საკუთარ საზღვრებს, ხომ? ცდილობთ მაქსიმალურად რომ დაიცვათ ეს საკუთარი საზღვრები, მაგრამ ყოველთვის ეს არ გამოგდით, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ეს ადამიანი ძალიან ინტენსიურად მოქმედებს თქვენზე. მაინც ხო, თუნდაც ვთქვათ, გაცილებული ადამიანი იყოთ, იქ რა ვიცი, სიტყვაზე სამართლებრივ პროცესებში იყოთ, ხო, ყველას არ ეხებაც. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც რომ რეკავენ ჩვენს ნომერზე, ხო? ზარი ეკრანს რო დახედავ და ნომერს დაინახავ, უკვე რო არასასიამოვნო შეგრძნება გაქვთ. აი ესეთი შეგრძნება დამეუფლა ახლა, როდესაც ეს მამაკაცი შვილი შეიძლება იყოს, სამსახურში უფროსი შეიძლება იყოს, მაგრამ მაინც უფრო ოჯახური თემები მგონია, ხო? რომლის ნომერსაც რომ ხედავთ, ან უკვე იცით რომ რაღაცა ისეთი უნდა გითხრათ, გთხოვოთ, იმანიპულიროს, ხო? მე გაუბრაზდი ხა მოსოვიძახ. გაუბრაზდი. რაღაცა ისეთი უნდა გააკეთოს, რომ მოგიშალოთ ნერვები, ხო? როდესაც მისი ზარი ასოციაციას იწვევს რაღაცა ცუდისას უკვე. ანუ ფაქტია, რომ უკვე ერთხელ გაგატარეთ ძალიან დიდ ტრანსფორმაციაში, ხო? კარგით, როგორ უნდა გადალახოთ ეს სულიერი კრიზისი, რომელშიც ახლა ხართ? სამარკანში მაჩვენე, როგორ უნდა გადალახოს ეს სულიერი კრიზისი? მსმენელმა, ვინც ახლა უსმენს ამ საჯარო გაშლას, როგორ უნდა გადალახოს სულიერი კრიზისი? ხუთიანების თასები, თასების დედოფალი, თასების ტუზი. გამოწურული ხართ, გამოჭმული ხართ, ემოციურად, ემოციები აქვს. იმიტომ რომ აშკარად მზრუნველი, ემპათი ადამიანია, ემპათი ენერგოვამპირის ურთიერთობა არის, ხო, კლასიკურად, როდესაც იმ ადამიანმა ძალიან კარგად იცის თქვენი სუსტი წერტილები და ძალიან კარგად იცის საიდან რა მხრიდან ჩაგაჭიროთ, ხო?
მაგრამ სანამ თქვენ თვითონ არ დასვამთ წერტილს და სანამ აი იმ საცეთს არ გადაჭრით, აქ ცოტა რთულად იქნება საქმე იმ ნაწილში, რომ მუდმივად ამ საცეთს შემოგახავთ ეს ადამიანი. როგორ უნდა იყოს? ემოციები, ყველაფერი რაც ემოციებს გაძლევთ, ვიზიტი ფსიქოლოგთან აუცილებელია თქვენ შემთხვევაში, გჭირდებათ აშკარად, ხო? მარტო მე აქედან ვერაფერს ვერ ვიზამ, რა თქმა უნდა, ჩემი საჯარო გაშლებით. თუ კი აქ უკვე რაღაცა სერიოზულ ამბებზე არის საუბარი, რა თქმა უნდა, სპეციალისტი უნდა ჩართოთ, ხო? თუ კი ამ ყველაფრის ფსიქოლოგიურ დონეზე გინდათ გადაჭრა და ამ მიმართულებით. იმიტომ რომ ეს არის უკვე ესეთი ოფიციალური, ასე ვთქვათ, ლეგალური გზა ამ ყველაფერზე ზრუნვისა, ხო? მაგრამ ჩვენ მაგები და პრაქტიკოსები არალეგალური ტიპები ვართ, რომლებიც ჩემ შემთხვევაში ტარო სეანსი ხარ, რასაც ვატარებ, შეიძლება ფსიქოლოგთან ბევრად ძვირიც დაჭდეს ამის მოსმენა, ხო? მაგრამ ჩვენ არალეგალები ვართ, არალეგალურად ვაკეთებთ ამ ყველაფერს და ცოტა საეჭვო ტიპები ვართ აქედან გამომდინარე, ხო? თუ სურვილი გაქვთ ჩემთან თქო დახურულ ჯგუფში შემოხვიდეთ, ამასაც გეტყვით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრ ქალს ჩემეული არალეგალური გზებით ვეხმარები ხოლმე ასეთი ურთიერთობების დასრულებაში, ხო? დასრულებაში მე არ ვხტები შუაში, როგორ გეკადრებათ პირიქით. თვითონ მიდიან ქალები იმ მდგომარეობამდე, რომ და გადაწყვეტილებამდე, რომ უნდა ადგენენ და ერთ მშვენიერ დღეს უნდა დაიბრუნონ საკუთარი თავები. როგორ თასების დედოფალი, როგორ უნდა გამოვიდეს ემოციური კრიზისიდან. თასების ტუზი, თასების კვერთხების ტუზი. როგორ უნდა გამოვიდეს. ნარე და საკმაოდ რესურსიანი ხარ, ჩემო კარგო. საკმაოდ რესურსიანი ადამიანი ხართ. საკმაოდ. არკანის სიკვდილი. და ფორტუნას ბორბალე. აბსოლუტურად კარმული ამბავი არის. ან დგებით და ვასრულებთ, პირდაპირ გეუბნებით, ან ტრიალებთ ერთი და იგივე სცენარში დაუსრულებთ. ან ტრიალებთ. მე მაინც ვფიქრობ, რომ აქ თქვენ ჯერ კიდევ გაქვთ უდიდესი შანსები, რომ ეს ყველაფერი თუ კი გეშინიათ, ჩემი მხრიდან მე თქვენ გპასუხობთ, რომ ეს არის თქვენი ილუზიები, თქვენი შიშები, რომ რაღაცა შეუძლია ადამიანმა სიტყვაზე რაღაც ანცუდი დაგიშაოთ, ან რაღაცა გაგიფუჭოთ. არა, ეს თქვენი შიდა კონფლიქტები და შიდა ბრძოლებია. აბსოლუტურად გაქვთ ყველანაირი შანსი იმისა, რომ ერთ მშვენიერ დღეს ადგეთ და თქვათ მე ეს აღარ მინდა, ეს არ არის ჩემი ცხოვრება. არც პირველი იქნებით და არც უკანასკნელი. და უფრო მეცაც გეუბნებით, ისეთი არკანები ამოდის, ფორტუნას ბორბალი, ყველაფერი არის იმისთვის, რომ თქვენ ისწავლოთ ბალანსის პრინციპით მიღება გაცემის ნაწილში ბალანსის დაცვა, ხო? ურთიერთობა გაქვთ სწორი სასწავლე. გამიგეთ, ხო? თუ ამას ვერ ისწავლეთ, გინდა ჯადო გაუკეთეთ საკუთარ თავს და გინდ კაცს, გინდა 1000 ამულეტი დაიკიდეთ, გინდა 1000 პრაქტიკოსი გამოიცვალეთ, ხო? პირდაპირ მოდი ახლა გულწრფელად ვისაუბროთ, ხო, რაც არის პრობლემა. გამოვიდეთ, ხო, ვარდისფერი სათვალეების ილუზიებიდან. აქ გჭირდებათ რეალური მოძრაობა. აქ გჭირდებათ რეალური გარდასახვა, გადატანა სცენარის. სხვა შემთხვევაში ეს სცენარი გულწრფელი პლასტინკასავით იტრიალებს ერთი და იგივე წრეზე. სხვანაირად აქ წარმოუდგენელია. გამიგეთ ხომ? სხვანაირად აქ წარმოუდგენელია. გარკვეული მზის მსმენელისთვის ეს არის მესამე პირი, ანუ ან თქვენ ხართ მესამე პირი ურთიერთობაში სიტყვაზე, ან ის ადამიანი არის მესამე პირი. ვიმეორებ 10-დან 2-ს ეხება ეს ამბავი. მაგრამ ესეც უნდა გამეშღერებინა. ასე რომ ყველაფერი ახლა რასაც თქვენ აქ მიყვებით ამ ზაფხ სიუჟეტიან თრილერში, ხო? ყველაფერი მოგვარებადია. მაგრამ რატომაც გჯერათ, რომ თქვენ ამას ვერ შეძლებთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამოიყენეთ ყველა რეალური მეთოდი, რაც დაგეხმარებათ საკუთარი თავის შეკოწიწებაში და იმაში, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღოთ კონკრეტულ სიტუაციაში. სხვაგვარად არ გამოვა.
ჩემს მენელს ვეუბნები ხოლმე დახურულ ჯგუფში გოგოს ან პირად კონსულტაციაზე, რომ შემეძლოს მოვიდოდი, ხელს ჩაკიდებდით და წამოგიყვანდით, ხო? მაგრამ მე ხომ ეს არ შემიძლია. მე შემიძლია ეკრანის აქედან გამოგიწოდოთ ხელი, აი გიწვდით ხელს. ჩამკიდეთ ხელი. ჩამკიდეთ ხელი და წავედით. დაგემშვიდობებით ჩემო ძვირფასებო, საუკეთესო სურვილები, ჩვენ სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს.